გაუგებრობა პოლიტიკური გაერთიანებების დაფინანსების წესებთან დაკავშირებით რაწილია პარლამენტის თანამშრომლის სახელზე მომზადებულ წერილში, რომელსაც 12 პარტია აწერს ხელს და ითხოვს თუ არა არის საპარლამენტო ოპოზიცია მილიონიან დაფინანსებას არჩევნებამდე. თავისუფალი საქართველოს ლიდერი ინტერფრაქციული ჯგუფის ხელმძღვანელს უპირისპირდება. კახა კუკავა ამბობს, რომ ზაქარია ქუცნაშვილი ყალბ დოკუმენტს ასაჯაროებს და მას ბოდიშის მოხდა სთხოვს. ქუცნაშვილი კი ოპონენტების ბრალდებებს არ პასუხობს. ნათია სონღულაშვილი მუშაობდა თემაზე. Documented Brzola da Kukava Kutsnashuli Sina Armdek Tavisupalis Sakartvelos lideri Interfrakciuli Jgupis Khemzvanels Qalbi Documented Spekulirebashi Adanashaulebs Kakha Kukava Ambobs Rom 12 Politikuri Partia Romelits Ganzkhadebas Khelsatsers 1 Million Lars Archevnebamde Aritkhovs Kukava Kutsnashuls Bodishis Mokhtisken Moutsodebs Tu am dokumentshi ikneba nakhsenebi ro chven saprezidento archevnebamde vitkhot 1 Million Lars Tsinastar Make პირდებით რომ ბოდიშსაც მოიხდი გადავდგები პარტიის თავმჯდომარის პოსტიდანაც და საერთოდ თავს დავანებო ქართულ პოლიტიკას. ბატონი ზაქარიასაგან მე ასე ვცხვერ არ ვიცხო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხა ქერის ორმოში არის ჩავარდნილი, მაგრამ ბოდიშს თუ მოიხდის, ესე იგი ნამდვილად არაფერს არ დააკლებს ეს მის ღირსებას. Kakha Kukavas mier moçodebul dokumentshi meotkhe punktan tseria rom sarchemno subyektebs sakhamtsipo byudzhetidan aunazgaurdebat kharjebi araumetes 1 million laris odenobit sarchemno kampaniis kharjebis dasaparat tu adgilobriv archevnebshi 1% parlamentis 2% kholo prezidentis archevnebshi 3% gadalakhaven oponentebis braldebebs ar pasukhobs Zakharia Khutsnashvili tumsa is ramdenime dghis in sapirispiros amtkitsebda dokumentshi romelits Khutsnashvils aqs meotkhe punkti shetsvlilia კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტი საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ერთჯერადად და წინასწარ მიიღებს არაუმეტეს მილიონ ლარს. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა ადასტურებს, რომ შეხვედრის დროს არჩევნებამდე 1 მილიონი ლარის გადახდაზე საუბარი იყო, თუმცა ის საბოლოო ვარიანტში არ ჩაიწერა. ლევან ვებხვაძე აცხადებს, რომ ქუცნაშვილს გადაგზავნილი დოკუმენტი წაკითხული არ აქვს. მას არ წაუკითხავს დოკუმენტი, პრობლემა ეს არის. ჩვენი დოკუმენტი ზაქარია ქუცნაშვილს არ წაუკითხავს და ეს კაცი, რომელიც უნდა რომ იყოს ინტერფრაქციული ჯგუფის ხელმძღვანელი, ასე უპატივცემულოდ რომ ექცევა დოკუმენტებს და საერთოდ რა აქვს ჩადებული და რა აქვს ჩამოგდებული, ახლა რამდენად ასე ვთქვათ, ღირსია იმისა, რომ ეს პროცესი წარმართოს, ეს სხვა საკითხია. იგივეს ამტკიცებენ ახალი მემარჯვენეები. მამუკა კაციტაძის განცხადებით 14 პუნქტიანი წინადადებები დაიხვეწა და ის საბოლოოდ 6 პუნქტიან დოკუმენტად ჩამოყალიბდა. მემარჯვენეების წევრი მიიჩნევს, რომ ძველ შეთავაზებაზე აპელირება არაგონივრულია. პირველადი ინიციატივებით აპელირება, ერთმანეთის ასე ვთქვათ, ბრალის საყენება, მით უმეტეს შეურაცხყოფის მიყენება და რაღაც ხავსის მოჭიდება, ფიქრობ რომ არ არის გონივრული. გონივრული არის ის, რომ ვილაპარაკოთ იმ ჩაშლილ მოლაპარაკებებზე და ჩაშლილ კანონპროექტებზე, რომელიც მემორანდუმით გაფორმდა მიმდინარე წლის 9 ივლისს ინტერფრაქციული ჯგუფის ბოლოს ხდომაზე. პარტია თავისუფალმა საქართველომ პარლამენტის თავმჯდომარის კანცელარიიდან დოკუმენტის გამოთხოვის შესახებ განცხადება შეიტანა. სიმართლის დამტკიცებას კუკავა სწორედ ამ გზით აპირებს. რა წერია რეალურად და ვინ არის მართალი, ეს სავარაუდოდ დოკუმენტის გასაჯაროვების შემდეგ, ანუ 10 დღეში გახდება ცნობილი.